მერე რო იმას შვები. გარდა აი ამ პროგრამებისა, რომელსაც სთავაზობს ბრიტანული უნივერსიტეტი, კიდევ რა დამატებითი შესაძლებლობები უჩნდებათ სტუდენტებს მას შემდეგ, რაც ისინი საქართველოს ფარგლებს გარეთ გავლენ და სხვა ქვეყნებში იქნებიან? დიახ. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. აღვნიშნავ, რომ ჩვენი პროგრამები სრულად ინგლისურენოვანია. დამატებითი ბენეფიტები, რაც შეუძლია სტუდენტს აიღოს, საკმაოდ ბევრია. გამოვყოფ ორ საკმაოდ მნიშვნელოვანს. პირველი ეს გახლავთ Global Immersion in London, ესეთი გლობალური სტაჟირების პროგრამა გვაქვს, რაც ითვალისწინებს ყველა შარიზღული სტუდენტისათვის შეთავაზებას ერთწლიანი სამუშაო ვიზიტისა ლონდონში. სამუშაო ვიზიტი ჩავშალოთ. სამუშაო ვიზიტი აუცილებლად ჩავშალოთ. ეს გახლავთ იმ კონკრეტულ კომპანიაში, იმ კონკრეტული ინდუსტრიის კომპანიაში მუშაობაზე დაკვირვებასა და ჩართულობას, რომელიც მისი ინტერესის სფერო იქნება. ეს სფეროები ძალიან მრავალფეროვანია. დაწყებული ჩვეულებრივი ფინანსები, მენეჯმენტი, დასრულებული თუნდაც სოცმედია მენეჯმენტით, გრაფიკული დიზაინი, ტექნოლოგიები, მარკეტინგი და ასე შემდეგ. საკმაოდ მრავალფეროვანი მიმართულებები გვაქვს და მხოლოდ სიტყვები რომ არ დარჩეს, ჩვენ აღნიშნული პრაქტიკა ბაკალავრიატზე და უკვე დანერგილი გვაქვს, გლობალური სტაჟირების პროგრამის სახელით არის ეს ცნობილი, მაგისტრატურაზე იქნება Global Immersion in London და უკვე ჩვენი სტუდენტები წასვლებიც იყვნენ და წავლენ საომალოდაც მსგავსი ტიპის სტაჟირებაზე.